ბერლინალე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა კინოინდუსტრიაში. მას ყოველწლიურად 15,000-მდე სპეციალისტი სტუმრობს. ბერლინალეს დღის განრიგი არის შემდეგი: პრესის წარმომადგენლები ესწრებიან ფილმის ჩვენებას, რომელსაც ფილმის ავტორებთან და მსახიობებთან მოჰყვება პრეს კონფერენცია, რომელსაც ჟურნალისტები ესწრებიან და ფილმის შესახებ კითხვებს უსმევენ. საღამოს ყველა სტუმარი გადაინაცვლებს აი აქ, წითელ ხალიჩაზე. შემდეგ კი უკვე კინოსკეჩი იმართება ფილმის მსოფლიო პრემიერა. Guten Morgen! დილის 8 საათიდან აკვარ. 8 საათზე უკვე ვიდექი შემოსასვლელთან, იმიტომ რომ 10 საათიანი ეს კონფერენციაზე მდგარიყავი აქ და მდგარიყავი ინტერნეტ. მე არ მომედი 8 საათზე და მაინც ჩანს გვერდით ძივარ. ვინ ველოდები აქ რომ ავტოგრაფი მოგცენ? მაგრამ სინამდვილეში მიკროფონი იყო. მოდიან. Este se comoto. Yes, please. Robert! Please have a welcome. Rockin' and a rollin', rockin' and a reelin'. How do you feel today? I'll go anywhere. I'm with CJ. ქართველი ახალგაზრდა მსახიობი ირაკლი გურიკაძე წელს ბერლინალეს სპეციალურ პროექტში Shooting Star-ში მოხვდა 10 ყველაზე ნიჭიერ ამომავალ ვარსკვლავებს შორის. ა ბევრ რაღაცას ნიშნავს, ძალიან ამაყევარ. ეხა უფრო ხვდები უკვე ამ ხალხმრავლობით და კონტექსტით. ქალაქი ძალიან მიყვარს, ძალიან მიხარია რომ არ აქ. ჩვენი მოწმობებით ბერლინალეს რიგით 72 კინოფესტივალზე 10 წლის განმავლობაში გაგრძელდება, რის შემდეგაც გავიგე თუ იღებდა ბერლინალეს ოქროს და ვერცხლის დათვის მფლობელები. მეორე დღეა და ჩვენ ველოდებით ქართული ფილმის ჰორიზონტის მსოფლიო პრემიერას. სინათი კაჯიშვილის ფილმი წელს სექცია პანორამაში მოხვდა, რომელიც არაორდინალური და თამამი ფილმებისთვის არის გამოთვლილი. ყველაფერი კარგად იქნება.